Hi, I'm Eteri Liparteliani, world champion, and this is a day in the life. ჩვეულებრივ ყოველ დღე ვდგები 8 საათზე, საუზმობ, ვსვამ ყავას და შემდეგ მივდივარ ვარჯიშზე, რომელიც იწყება 11 საათზე. 10 საათზე გავდივარ სახლიდან ვარჯიშზე, რა თქმა უნდა ცოტა საცობები არის ამ დროს და ვცდილობ მალე გავიდე. ძალიან მიყვარს მანქანის ტარება, მაგრამ ცოტა რთული არის აქ, რადგან კარგად არ დადიან. ეხლა ჩვენ მივდივართ პირად მწვრთნელთან, რომელიც არის ძალიან ძლიერი ფიზიკის მწვრთნელი, 2 წელია უკვე რაც მასთან დავდივარ და როდესაც დავმარცხდი ოლიმპიადაზე, ვიყავი ძალიან გულდაწყვეტილი და მინდოდა რაღაც შემეცვალა, მოვძებნე ფიზიკის მწვრთნელი და რაში იყო საქმე, მჭირდებოდა ძალა და ფიზიკის მწვრთნელმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ გამხდარიყავი ძლიერი და შემდეგ დაახლოებით 1 წლის შემდეგ გავხდი მსოფლიო ჩემპიონი. 11 საათზე გვეწყება უკვე ვარჯიში, რომელიც გრძელდება 2 საათი. ძირითადად ძალაზე ვმუშაობთ, ეხლა გადასულები ვართ ძალაზე. ვინაიდან მზადება ძალიან დიდი გვაქვს წინ ევროპისთვის, შემდგომ მსოფლიოსთვის. She's really hardworking girl. I have Olympic champions, world champions, European champions in judo, in wrestling, but I never saw the girl working like hard like her. Never. This is why I believe she's a champion. ამ ვარჯიშის დასრულების შემდეგ მივდივარ სახლში და ვამზადებ ჩემთვის საჭმელს. We can go. Second training. Now I will have English lesson and then I go to judo session in Judo Federation. How do you spend your free time? When I have enough time, I like playing with my cats. I like also walking in park and hanging out with my friends. Every training, every competition, I like. პირველ ვარჯიშზე ვარჯიშობთ ტატამს და გვაქვს მეტწილად დამუშავებები, ტექნიკის დახვეწა. ვცდილობ, რომ ყველაფერი გავაკეთო ძალიან კარგად. ძირითადად ჩემი მეუღლე მიდგას პარაში და ცდილობს ყველანაირად დამეხმაროს ამ ყველაფერში და ერთად განვითარდეთ. This is my coach. His name is Kahaber Motsradze. When I came from Valeki, he's my first coach. ძალიან ღმერთის და საჩუქარია ის, რომ ეთერი არის ჩემი მოსწავლე და მქონდა ამდენ 15 წლის განმავლობაში ერთთან ურთიერთობა და მან ეს შრომა ყველაფერი დააფასა და დღეს ის მსოფლიო ჩემპიონი. და მადლობა ამისთვის მას. მან არა მარტო თავისი შედეგები, თავისი კარიერა და თავისი საქმე გააკეთა, არამედ მთელი ქვეყნისთვის გააკეთა ის, რომ ამდენი გოგოები მოიყვანა ძიუდოში. ჩვენ მოვამზადეთ საჭმელი სახლში, მაგრამ ეხლა უკვე საღამო არის და ჩვენ მოვედით ერთმანეთს შავახშმით. This was my day. Thank you for watching. See you next competition.